დღეს ჩვენ გამოვხატავთ ჩვენ თანადგომას და მხარდაჭერას იაპონელი ხალხის მიმართ, იაპონიის სახელმწიფოს მიმართ იმ განუზომელ ტრაგედიასთან დაკავშირებით, რომელიც თავს დაარტყა იაპონიას და რომელმაც წინასწარი მოვანცემებით რამდენიმე ათასი სიცოცხლე შეიწირა. ეს არის ძალიან დიდი უბედურება და ჩვენი ადამიანური ვალდებულებაა გამოვხატოთ ჩვენი მხარდაჭერა, ჩვენი თანაგზნობა, ჩვენი მეგობარი ხალხის და ჩვენი მეგობარი სახელმწიფოს მიმართ.